But the small country, on the other hand, I guess, keep implementing those and will be faithful. Shugoshuri will be there. And you have a parliamentary council. The stakeholders, including civil society as well. როგორც ცნობილია, საქართველო დღეს საფრანგეთთან ერთად არის ღია მართლობის პარტნიორობის თანათავმჯდომარე ქვეყანა, თუმცა წამყვანი თანათავმჯდომარე ამორთაგან ჯერჯერობით არის საფრანგეთი. სექტემბერში ოღონდ ამ როლს საფრანგეთი გადმოაბარებს უკვე საქართველოს და საქართველო გახდება მთავარი წამყვანი თანათავმჯდომარე ქვეყანა, ანუ პირველი ქვეყანა ღია მართლობის პარტნიორო ქვეყნებს შორის, რომელმაც უნდა აჩვენოს მაგალითი სხვა ქვეყნებს, თუ როგორი ხელმძღვანელობა და ლიდერშიპი შეუძლია გაუწიოს საქართველოს ღია მართლობის იდეალების განხორციელების საქმეში. სწორედ ამ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ღონისძიების, ამ მნიშვნელოვანი მოვლენის დასაგეგმად, დარჩენილ დროში გარკვეული საორგანიზაციო საკითხების გადასაწყვეტად ჩვენ დღეს მასპინძლობთ და ორი დღის განმავლობაში უმასპინძლებთ ღია მართლობის პარტნიორობის ხელმძღვანელი ორგანოების წარმომადგენლებს.